გამარჯობათ ყველას მოგესალმებით ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ტურნირზე რომელიც სოფლიო ჩემპიონატს უკავშირდება მაგრამ გაცილებით დრამატულია ზოგჯერ გაცილებით საინტერესო მატჩებია იმიტომ რომ ჩვენს ტურნირზე ძალიან კარგი ფეხბურთელები იღებენ მონაწილეობას როგორც ყოფილი ასევე მოქმედი დღეს ყავს კიდევ ერთი მოქმედი ფეხბურთელი თბილისის დინამოდან ბატონი ლაშა თოთაძე ლაშას მინდა მივესალმო თქვენთან ერთად დიდი მადლობა რომ მოძებნათ დრო და გვესტუმრა იმიტომ რომ ფეხბურთელს თავისუფალი დრო არ უნდა ქონდეს მით უმეტეს PlayStation-ისთვის მით უმეტეს ამ ტურნირისთვის მაგრამ მიხარია რომ ჩვენი სტუმარი მოქმედი ფეხბურთელია და რაც თავარია დინამოზე ვისაუბრებთ იმიტომ რომ მე იმ თაობის ადამიანი ვარ რომლის თავარი ოცნება თავარი სიხარული იყო დინამო თბილისი ფეხბურთი ამიტომ გვიყვარდა რომ იქ მოხვდა გვინდოდა ყველას ჩემი მეზობელი იყო ლაშა კახიასათიანი მაშინ დინამოს უფროსი იყო მაშინ სხვა ტერმინები იყო გუნდის უფროსი ერქვა და მაგათ ეზოში თამაშობდი ხოლმე სულ ზემოთ ვიყურებოდი რომ იქნებ გადმოიხედოს და დინამოში წამიყვანოს მეთქი მაგრამ ერთხელ არ გადმოუხედავს არც ერთხელ რა სამწუხაროდ მაკა ასათიანი ხედებოდა ხოლმე და მაკასთან კი მეგობრობდი გადასარევი ადამიანი იყო ბავშვობიდან და მარცხს მაჭმევდა ხოლმე და დინამოში ვერ მოხვდი სამწუხაროდ და საერთოდ ვერ მოხვდი ფეხბურთში ისე მიდოდა ფეხბურთელობა ერთხელ კი ვითამაშე საქართველოს ნაკრებში ოღონ ამხანა გულში აი კინკლაძის და არველაძეების დროს მაშინ ვითამაშე ვიცი ეგ ისტორია ხო და მითხარით აბა რა ხდება დინამოში ესე იგი თქვენ ხართ ბრაზილია დღეს იმის გამო რომ იტალიის კომაგი სამწუხაროდ ასე ტრაგიკულად განვითარდა მოვლენები ყოფილა ასეთ შემთხვევა ვერ ვიხსენებ რა მე რაც ფეხბურთი მახსოვს და გულშემატკივრობა დავიწყე მე არ მახსოვს კი რომ იტალიის გარეშე მსოფლიო ევროპაში ხო აი ესე მაგარი დანაკლისია მე რომ მკითხოთ რა იმიტომ რომ სულ ასე ხდება ხოლმე ზოგჯერ ისეთი ძლიერი არ არის მაგრამ ჩემპიონატი დროს ყოველთვის იტალია რა მაინც არა კი ყოველთვის ანუ ისეთი ფეხბურთის მოყვარული ვარ დაცვითი სტილის და პაულო მალდინის გამო დავიწყე გულშემატკივრობა პაულო მალდინი რა მაგარი იტალიის ისე რომ ვთქვა და იმის მერე რაც თავი მახსოვს ბალეშკოპ იტალიას და წერ ძალიან გოლი და ვაიმე რა ბურთი ამიღო არგენტინა გვიტევს ვინ ყავთ მე კარებში ასეთი ვაიმე რა ბურთი ამიღო კიდე ეს რა იყო ვინ ყავთ კარში ბრაზილიელები მე ვერთო რა ასეთი შენტევი ფეხბურთი არგენტინა იქ თუ ითამაშე კი ბატონო ყველაფერი კარგად იქნება რა გვიტევს ზოგადად ფეხბურთის მოყვარული ანუ PlayStation-ში არ ვარ ავტოსპორტი მიყვარს ძალიან და თუ დრო მაქვს უფრო ჩვენ გვირჩევნია რომ აქ ესე ჩვენ წინააღმდეგ ვითამაშო როგორც ფეულაში პოლიტექნიკში ვარ მოხ მე სუსტები უფრო მაინტერესებს აი ასე თუ არ გიყვარდა სუსტი ხარ ეს უფრო მირჩევნია იმიტომ რომ აქ რამდენიმე ტკივილი მომაყენა რამდენიმე მოქმედება ფეხბურთელმა და ერთმა ყოფილმა სხვათა შორის ამან იაშკა მომიგო ესე იგი ყოფილ ფეხბურთელებში და მოქმედში მერებაშვილმა გიორგი ჩემთან გაცილებით დიდი შანსი გაქვს მოგების მართლა ესე იგი იმედიანად ვიყო არ ვინერვიულო არ გაქვს ნამდვილად სანერვიულო რა კაია რომ დამაწყნარეთ რა კარგია მაშინდან გამომდინარეც ფურთის ფლობა აშკარად ვაიმე ეს ხო უნდა გამეტანა აი აბა დინამოზე აუ რა იყო დინამო მართლა მაგრამ სხვა შორის ისა ლაშა უნდა თქვა ერთხელ დავწერე ამაზე სპეციალურად დინამოს ჟურნალში და არ დაბეჭდა საერთოდ არ მოიწონათ სიმართლე ხო ის საქართველოს როგორ სიმართლე არ მოწოთხო რასთან დაკავშირებით აი მე რა ისა მაქვს ესე იგი დინამოსთან რა იდეებიც მაქვს რა რომ ესე იგი დინამო ხო ვერ იქნება ის რაც იყო იმიტომ ვერასოდეს ვერ იქნება ვაიმე რატო იმიტომ რომ სინამდვილეში ჩემს ბავშვობაში დინამო ხო საფეხბურთო კლუბი არ იყო ეს იყო საქართველოს ნაკრები ანუ ის ასრულებდა იმ ფუნქციას რასაც ახლა რაგბიში აუ ესეც რა კაი კი რაგბის ნაკრები აქვს ანუ ეს იყო საქართველოს ნაკრები სინამდვილეში ქუთაისი იქნებოდა ლაგოდეხი როშიამშენი ადამიანს ნიჭი ქონდა ეგრევე მოყავდა დინამო თბილისი იმიტომ ის მთავარი მე ეხლა ქართველი ნიჭიერი ვიყავი და იმდენი ვქეთო 3 გუნდი მოხდა ბოლოს ხოიჯი იმაში ჩემპიონატში მაგრამ ეს ნიჭის დამსახურება იყო თორე იდეაში ეს იყო აი ახლა უნდა გავიტანო ვაიმე კიდევ არის შანსი აუ გადავრჩი აუ შტურმი მაქვს მოწონა გოლს ვერ ვიტან ხო და ვეღარ იქნება ის სლოგანიც მახსოვს ჩვენ ერთი გუნდი ვარ გუნდი ვეღარ იქნება დინამო ეგ არის დამთავრებული ამბავი იმიტომ რომ საქართველოს უკვე დამოუკიდებელი ქვეყანა ანუ ნაკრების ფუნქცია ვეღარ იქნება ხო გასაგებია კლუბი არის კი კლუბი ხო მაგაზე უნდა იფიქრონ რა პირიქით რა ხო გესმით ასვამ დღეს რავი ჩვენი ხელმძღვანელობაც ლოგიკა ეგ არის რომ ის ვეღარ იქნება იგივე ანუ მე თქვენ ერთ-ერთი ის მაქვს კიდე მოსმენილი ვერსია იბერიასთან დაკავშირებით ხო დია გუნდს საქართველოს ახსოვს რომ გამოუცვა ეს იმიტომ რომ ოიშტეკ დინამოს ამბავი რა ცუდი ისტორია ძალიან ტრაგიკული სხვათა შორის
დინამო არ გინდოდა თქვენ მახსოვს. არა, არ მინდოდა არც საბჭოური სახელია. ახლაც არ მინდოდა, ეგ ხო 25 წელს იმ ბერიას ის არის. აბა თქვენ რა გონეთ? ვაიმე! მე კარი ლაშა 20 რო ნახოთ ციე ფეხბურთის რა. ესე იგი შემადგენლობა ხო ყოველ წელს ქვეყნდებოდა ხოლმე მე ნანახი მაქვს 37 წელს დინამოს შემადგენლობა ქრება 38 წელს სხვა ხალხი თამაშობს რატო? იმიტომ რომ 25 წელს რო გააკეთეს გუნდი მარტო ფეხბურთელები კი არ ყავდა ჩეკას თანამშრომლებიც ყავს სპეციალურად გააკეთეს გუნდი და მოგიყვებით მაგ ისტორიას რატო გააკეთეს რომ საინტერესოა ხო რო ეს ეგრევე ხო აჯანყებები დაიწყო საკუთარ ანუ მე-19 საუკუნეში ესე ოპერა გაგვიკეთეს და მე-20-ში იფიქეს ვერია ხო იცით ჟებერტკილი კაცი იყო იფიქა რომ ფეხბურთი იმდენად მასიური იმდენად ქართველები შეყვარებულები არიან ამაზე რომ გადაერთვებიანო რა ვაიმე ეს გუნდი მისი გაკეთებულია მილიციელები და ჩეკას თანამშრომლები ის ხალხი დღისით ფეხბურთს და ღამე ხალხს ხურეtten და მე ისინიც დახვრიტეს იმიტომ ქრება 27-ში და მე 38-ში უკვე ბორე პაიჭაძე და მაგათი თაობა ჩდება თორე მანამ ეს მაგიტო ეხლა ესე ხო მე ხო არ დავუმალავ ვიცი ეგ ისტორია ნამდვილი ამბავია და ეხლა ამის დამალოს რა აზრია მაგათი გაკეთებული გუნდია და დამოუკიდებელ საქართველოში რატო უნდა იყოს ჩეკას დინამო რა ხო გესმით რა ამიტომ ვიყავ ის მომხრე რომ შეგვეცვალა სახელი მაგრამ ხო ერქვა ცოტა ხანი ერქვა და ისე გადა მაგრამ ლოგიკა აქვს ახლა ვიღაც ისტორია გასაგებია რომ ისტორიაა მაგრამ ნუ დავიწყოთ ახალი ისტორია ხა მაგდენი თუ სულ იმაზე ვიფიქრეთ მარტო 1991 წელს თასი გვაქვს მოგებული აბა რაკნას იმან რეალ მადრიდმა ბერამდენეთ მოიგო ეხლა მე-13-ით მოიგო ოფილებს ლაშა რომ ერთხელ გვაქვს ევროპული თასი მოგებული წინ ვერასოდეს ვერ წავით პირიქით უნდა ვიფიქროთ რომ აი გაიღო ვაიმე რა შეცდომა დაუშვი ეს რა შეცდომა დაუშვი ძალიან გვიტევს არგენტინა ნუ ესე იგი თქვენ რა თქმა უნდა არგენტინას გულშემატკივრობთ გაქვთ იმედი რა ვიცი იმედი ყოველთვის მაქვს მაგრამ გულშემატკივრობა გულწრფელობას არ მოითხოვს აი კაი პასი ეხლა მე ამანას თუ კაი პასი გააკეთა აქ გარდაუვალი გოლი იქნება აჰა გაატარა ტიაგო სილვა ხო აბა ეხლა რა ხდება დინამოში ეხლა მე მაინც ხო ჩარჩენილი მაქვს ბავშვობიდან ამას ხო ვეღარ გაექცევა ჩემი თაობის ადამიანი მაინც დინამო ახსოვს სულ ხო დინამოში ანუ ძირითადად უფრო აქცენტი გაკეთებულია ახალგაზრდებზე აკადემიის აღზრდილ ბავშვების დაწინაურება აუ ისე სხვათა შორის ეგ ნახე ეხლა რამდენი პრეტენზიას არ უნდა მქონდეს ეს აკადემია ნანახი მაქვს მართლა საოცრია უმაღლესი დონის არის აი მართლა ძალიან მაგარი ესე რომ თქვა დინამოც მოსავალს იღებს ესე რომ უხეშად რო თქვა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი იზრდება და ანუ ჩაკვეტაძის სახითაც ხო ძალიან ეხლა ნახე ხო რომ კარგი ტალანტი მივიღო ეხლა ნაკრებში ითამაშა ის ხო ჩაკვეტაძე ითამაშა კარგად ითამაშა ძალიან ხალხოს ნაკრები რახან ვახსენეთ ეს ბოლო ორი თამაში ნახდათ იმედის პროგრესი იყო აშკარად სხვა ის კი არა შედეგს კი არ გულისხმობ თვითონ თამაშს არა ისა ხო სხვა რამე ვითამაშეთ აი არ გავდით მანამდე რასაც თამაშობდით იმას ნახდათ არ გავდით რა კი მონახაზიც იგზნობოდა და მშრალების მუშაობაც იგზნობდა ეს ძალიან სასიხაულო იყო და ამდენი წელი გავიდა ეხა რაღაც ხო უნდა მოხდეს რა ეხა რა ვიცი აბა ბოლო ისა როდის ხონდა სიხარულის აპროტმენტი კი გასაგებია რომ ჩვენი მორაგბლები არ გვაკლებენ ხო ამ სიტყვას მაგრამ ფეხბურთზე მასიური ხო ძალიან ძნელია რომ სოფლიოში რამე იყოს კი ყოველ შემთხვევაში მით უმეტეს საქართველოში ძალიან უყვართ ფეხბურთი კი მე ტრადიცია და კულტურა რო გააქვს ეხა გასაგებია გინდა რომ ამაშიც იყო წარმატებული რა ძალიან გამიხარდება არგენტინა ბრაზილია 0-0 რომ მორჩეს სიცხილი კი ბატონო ხო აბა ესე იგი იტალია მართლა ის ბავშვობაში ერთხელ მახსოვს იტალია მეც ისე მომწონდა რა იმიტომ რომ ჩემი პირველი ჩემპიონატი იყო 78 როცა დაიწყე ესე იგი არგენტინა რო გახდა რა მსოფლიო ჩემპიონი ჰოლანდიას მოუგო მაგრამ იმ წელს იტალია ძალიან მაგარი იყო ბეტეგა ბენეტი და აი მაგარი ხალხი თამაშობს როსის თაობა ვაიმე როსი 82-ში როსი საოცრება ქნა აუ კიდეაიო როსი 82-ში ხო საოცრება ქნა ჯერ ერთი 6 გოლი გაიტანა ბომბარდიერი გახდა და თან 2 წელი მანამდე ციხეში იყო ანუ პატიმარი იყო გამოვიდა და ისა სოფლიო ჩემპიონატი მოიგო ხო გახსოვთ ფინალში 3 გოლი გაიტანა ხო 82-ში ხო და საოცრება მოახდინა ვაიმე ეს არის სუსტი ვარო კარგი გალაშა ეს არის სუსტი ვარო პირველი შეტევა იყო ესეთი ორგანიზებული ზოგადად ფეხბურთი როგორ მოგწონთ მე ევანდელი ფეხბურთი ესე თანამედროვე ხო შეიცვალა დიდი შეიცვალა და როგორ შეიცვალა არის გუნდებს აი ეს ლიდერები რო არ ყავთ აი როგორც ადრე აბა იმიტომ რომ ძალიან მესი რონალდოს
თუ არ ჩავთვლით არ არიან ნაკრებებში ესეთ ფეხბურთელები რომ ხო პრაგმატული აი როგორც ადრე იყო ძალიან კოლექტიური თამაშიც გახდა რა კოლექტიური და 60 და 70-ში სულ ინდივიდებზე იყო აწყობილი არა კი განვითარდა ზოგადად ანუ უფრო ფიზიკური ხარჯი ხო ყველაფრის მედიცინაც იმ დონეზე ჩაერთო უკვე რომ მედიცინის დონეზე ძალიან ბევრი რამე წდება კი კლუბში მუშაობს ძალიან ბევრი მსრელი ზოგი ფიზიკაზე ზოგი ადგენაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგ ყველაფერსთან ჩემთვის შესაძაც 60 ტურნირს თამაშობდა უმაღლესი დონის კლუბი ხარ უკვე პატარა დეტასაც დიდი მნიშვნელობა აქვს რა აი ლაშა ეხლა გუჩქვა შემიძლია გამოვუწყვე რა ქვეყნის ჩემპიონატიც არ ნაჩვენებდი მე მაინც ასარჩევად რომ მქონი საქმე უყურებ ჩვენ ჩემპიონატს რა იმიტომ რომ ამას ვერ ვწვდე ანუ ყველა ვარიანტში ჩემი ჩემპიონატი ყველაზე მეტად მაინტერესებს რა მე არ მგონია რომ ადრე ეგეთი პოლიტიკა ქონათ რომ ვითომ თავარია რომ ნაკრები განვითარდესო ანუ წარმატება ქონდეს რა ნუ ჩემპიონატს ვერ განავითარებ მე მაგას არასოდეს არ ვეთანხმებოდი იმიტომ რომ შეუძლებელია რომ საკუთარი ჩემპიონატი არ ქონდეს და განვითარებაზე ამიტომ აი ეს მაინტერესებს როგორ იზრდება დონე აი თქვენი გადმოსახედიდან ვაი მე რა ვქენი რამდენად კი რა თქმა უნდა ნელი ნაბიჯებით მაგრამ კი პროგრესი არის რა თქმა უნდა არის პირველ რიგში გაშუქებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საკმაოდ საინტერესო გადაცემები ეწყობა ანუ შუქდება და ესე ვთქვათ ქართული ფეხბურთის თამაში ავიღუპე ნუ თითქმის დავიღუპე ფაქტურად გოლი იყო რა შეგიძლია ჩათვალოთ საფარი კეთდება ინფრასტრუქტურა ასე თუ ისე იწყობა და საინტერესოა ეს ყველაფერი ნუ ქართული ფეხბურთელის ანუ მე დიდი ხანია ჩემპიონატში ვთამაშობ და ელემენტარული ენატრება მინდორი და პირობები რა ხო და ეს ყველაფერი რა ვიცი ამ ახალმა ფედერაციამ დაიწყო ზრუნვა და აკეთებენ ამ ყველაფერს და საკმაოდ საინტერესო თამაშებიც არის თუ აკვირდებით ჩვენ ჩემპიონატს ბევრი ანუ ერთი მაყურებელი აკლია აკვირდები და სხვაშორის ნელ-ნელა აი ხ მაგასაც ვფიქრობ რომ მაყურებელის დაუბრუნდება ზოგან ხო დაუბრუნდა აი ქუთაისში მაგალითად ეხა ბოლო ტური ვითამაშეთ ერთ-ერთი და რა თუ ნახავდით ძალიან ესეთი აი საყურებელი თამაში გამოდგა 10000 გულშემატკივარი დაესწრო ამათ ანუ ფეხბურთელზე მოქმედებს რა мотиваცია გეოსტის мотиваცია დანიშნულოვანი არა ეგ ძალიან მიხარია რომ იცვლება ჩემპიონატი თუ არ შეიცვალა სხვანაირად ძალიან ძნელი არა რას ზოგადად რას უნდა იცი აი ქვეყნისთვისაც ფეხბურთი აი ყველა მხრივ ის არის აი ჩემთვისაც ხო ერთი შეხედვით ხო შორს ვარ ხო წერალი ვარ მაგრამ იმდენად იმოქმედა აი მაგალითად კინკლაძის დროს მე წიგნი მაქვს დაწერილი ფეხბურთზე ეს წიგნი პირველად ინგლისურენმა შემიკვეთეს იმიტომ რომ შოქში იყვნენ კინკლაძისგან აი მართლა ხო იცი რომ შოქში იყვნენ კი და ესე რატო უნდა იმ გამომცემლობა ინგლისურმა გამომცემლობა ვინც შემიკვეთა ეს კინკლაძის დამსახურებაა რომ გადაწყვიტა რომ ქართულ წერალს ქართულ ფეხბურთზე წიგნი დაეწერა იმიტომ რომ კინკლაძე ხო საოცრება ერთი სეზონი თამაშა საოცრება რა ხო გინახავთ იმ არის YouTube-ზე იმ საუთჰემპტონის გოლი და კიდევ არის ძალიან რასაც აკეთებს კინკლაძე არის ფენომენი სტადიონზე ვიყავით ძველ სტადიონზე მაშინ ჰაიბერიზე თამაშობდა არსენალი რა ეს სანამ ახალი იქნება იქ ერთხელ გვერდზე ვინც მეჯდა მანჩესტერი არსენალის მის დროს იუნაიტედს ეთამაშებდა იმან მკითხა იმ გვერდზე მჯდომაკაცმა რა ქვეყნიდან ხარ რა შემატყურო ემოციურად უყურებდი და მე ვთქარ საქართველოს როდის ეს კაცი რომელი საქართველოს კინკლაძე საიდან წინეთ მართლა კინკლაძის ქვეყნიდან ხარ მე ვთქარი მართლა კინკლაძის ქვეყნიდან და პირადად ვიცნობ მეთქი და მთელი ტრიბუნა მოიყვანეს ხელს მართმევდნენ რომ ესო ეს ყვიროდა ესე განწრული ხმით ეს კაცი არის იმის ქვეყნიდანო რა ქვია კინკლაძესო და როგორ დღემდე როგორ უყვართ და როგორ აფასებით დღემდე ხო ეს რაღაც გადაცემა არის მანჩესტერ სიტის გულშემატკივრებს აქვს ტაქსი არის ესე ვთქვა და ვიცი დიახ გვარდიოლას რო ეკითხება ის სამყარო გაშიფრებული სახით კინკლაძე არის ნუ გაგიჟებული როა მახსოვს ეკადრები მინახავს ნუ მართლა რა სამწ ხო და რატო გეუნები ამ ფეხბურთს შეუძლია ყველაზე მეტად ფეხბურთს შეუძლია ამის გაკეთება რომ შეასრულოს ერთგვარი ლოკომოტივის ანუ ის ორთქლამლის ფუნქცია რომ ლიტერატურა, კულტურა ნებისმიერი ქვეყანას აიძულებს ფეხბურთი რომ დაინტერესდეს სხვა კულტურითაც და ქართული ფეხბურთი რო იქნება წარმატებული ქართულ ლიტერატურას მეტი მკითხველი ეყოლება მარტივად მაგის თმამი და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დამატებით რო არის აბა ვნახოთ თუ არის დამატებითი ოფილა დამატებითი დამატებითი არგენტინა ბრაზილია ძირითადი დრო დამატებითი უნდა გამოვამჟღავნოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი და შესაბამისად მოწინააღმდეგე დღევანდელ მატჩში
ლაშა თოთაძე ლაშა სადაური გვარია თოთაძე ალამაზი გვარია გვართ მესხეთი ახალციხიდან მესხეთში მივდივარ მე გიждები ხო იცი მესხეთის აწყურიდან ვარ რას მეუნე თელი სიჭამუკი აწყურში მაგ გატარებული აბა იმაზე მუშაობდი ღვთისმშობლის ტაძარზე სტუდენტობიზე აუ აწყურელი ხარ მე თავში გეკვა ლაშა აუ რაც მე ტონობით აწყურის სადღესო მაგ დალეული აუ რა მაგარი ხალხია გიждები აწყურზე და აწყურელებს აუ რა მაგარი ხალხია სხვათა შორის ეგ ეკლესია ძალიან დიდი ფინანსები ჩაიდება კი აკეთებენ პროექტიც ქონიათ ხო და ჩვენ ვიყავით სტუდენტები და ვასუფთავდით მიწისგან რა სტუდენტობის დროს და აი წარმოვიდგინეთ ყოველ ზაფხულს მანდ მივდიოდი ლაშა და რა სიყვარული მექნება ვაიმე აჰა თუ აწყობილი ხალხი გაგატაინებ ერთდროს აჰა ერთიეძე აუ რა მაგარი საერთოდ მესხეთი რა საოცრება ჩვენ ხო ცუდად ვიცით ჩვენი ქვეყნის ისტორია ჩვენი სამშობლო დაიწყო მაქედან საქართველოს მაქედან იწყო ანუ საქართველოს იდეაც მან დაიბადა როგორც დიდი სახელმწიფოს და სინამდვილეში ესე იგი ქრისტიანობას რა თქმა უნდა კაცო ეგ აწყობის ტაძარი ყველაზე დიდი იყო ერთდროს აშვატიცხოზე დიდი იყო ის ოქროს გუმბათი მართლა ლეგენდა კი არ არის ნამდვილი ამბავი მან იყო დავძანებული ცნობილი ხატი რომელიც ამ გუმბათმა რო გადაარჩინა ეგ საოცარი ისტორიებია საერთოდ აწყობდით და რა მაგარია როგორ გამიხარ მან დრო სკოლა ეხლა აღარ არსებობს დანგრეულია მან ცხოვრობდით ხოლმე ანუ ხიტთან მან დრო სკოლა იყო მან ცხოვრობდით ხოლმე და ყოველ დღე რამდენ შრომობდით და იმ სოფლშიც ძალიან მეგობრობდით რა იმ ხალხთან და რო ვამთავრდით ხოლმე საღამოს მოგონათ ხოლმე ღვინო აი ღვინო არ იყო იმიტომ სამშობლოში ხოცი აი ღვინოები არ იყო ეხა დაიწყეს სხვათა შორის ლაშა იცი რა მაგარი რამე მოხდა ნათენაძეა გიორგი ნათენაძე ახალგაზრდა კაცი და ტერასული სისტემა აღადგინა აი ძველ მესხეთში რო ქონდა ტერასებად რა რამა ვაი მე არ დავიღუპ ხო იცი ეს ტერასული სისტემა ეხა შარშან ვიყავი წელს ისე მიხარი ეხა მივდივარ კიდე რა მესხეთში მამაჩებიც ძალიან აქტიურია აი ეზოში და ბაში სულ გასკი ვენახები აუ ისე მაინტერესებს ეხა ეს მესხური ღვინოები რა იმიტომ ყველა კუთხემ დაიბრუნა იმერლებმა დაიბრუნეს ნუ კახელებმა თავის და ქართლის ღვინო და ისე მაინტერესებს რა ეხა ახალი ჩაფრთხილი თუ მოხდებით იგი დაუცილებლად იმას მიძლებთ აუ არა ის აი ტერასების იმას ველოდები როდის მოსავალი როდის ეკითხეთ რა ძველი მესხური ჯიშები ლაშა ეგ დაკარგული საბჭოთა პერიოდში გაქრა ეგ ისა რა ქვია ბაშო საბჭოთა პერიოდში გაქრა თორე მანამდე ოსმალეთის იმპერიაში რომ შედიოდა მესხეთი სამი საუკუნე მოულელმა იმან მაინც იხარა ხო იცი რა უცნაური ამბავი მოხდა რო დავიბრუნოთ მე მესხეთი ისევ დავხვდა იქ ვენახები წარმოგიდგენ ისე ხო ვენახს ხელს აკიდებდნენ არ ჭირდებოდა არ სვამდნენ ღვინოს ხო და დავხვდა წარმოგიდგენ ეხლა მეორე ტაიმია დამატებით აუ რა დაძაბულია მატჩია მაგრამ აღმოვაჩინე ლაშა თოთაძე არის აწყურიდან მესხეთიდან და იმდენი ისა გვაქვს სალაპარაკო საერთო რომ ფეხბურთის უდამაუწყდა არა და ძალიან დაძაბული მატჩი ერთი გოლი ნამდვილად ჭირდება პენლებს 11 მეტრიდან ჩვენ ვერ დავარტყავთ ის ნელი შესასრულებელი ამაზე უნდა შევთანხმდეთ რომ ხო 11 მეტრიანები არ გვინდა თუ დამთავრდა დამატებითიც ფრეზე შევთანხმდეთ მე მგონი გადასარევი იქნება იმიტომ რომ მე ახლა ძალიან მერიდება აწყურელი ადამიანი დავამარცხო იმდენი სიკეთე მახსოვს აწყურელებისგან იმდენი სიყვარული და ისეთი განცვილი ხალხი ცხოვრობს ისეთი კაი წრე ეგენი სხვა შორის ხო გაასახლეს 44-ში და ბევრი ჩამოასახლეს იმერლები აჭველები არიან სხვა შორის მარტინენკოები არიან უკრაინელები კი ძალიან ხო იცით ხო კი ო ეგენიც არიან აუ რა მაგარია რამდენი გამახსენდა აწყურა აუ ესე იგი ახან აწყურელი ხარ და მესხეთიდან რო წავაგო არ დამწყდება გული რა საერთოდ რა აუც მესი ასიზავს მესი როგორ გაითვალისწინებს აწყურის და იმის რა ქვია ფაქტორს იმარიას არ ეკადრებულა ხო მაგრამ ფრე იქნება იდეალური მე მგონი ჩვენ შემთხვევაში რა მესხეთის და აწყურის საპატიო ფრე დავხატავდა ამდენი დარჩა და ძირითადი დროს მე ვეთქვი არგენტინას მე დაველაპარაკები რომ მე არის იდეალური თუ რა თქმა უნდა ეხლა ამან გოლი არ გაუშვა გადავჭი რომელი წუთია ო ეს ძალიან გამიხარდა ხო ესე იგი დინამოს ამბებიც ნუ მე მგონი გადასარევი იყო არგენტინა ბრაზილია მეტი რა გავაკეთოთ ეხა პოლიტიკური თვალსაზრისით და ლაშა თოთაძე იყო ჩვენი განაცემის სტუმარი უღმესი მადლობა იმედი ან აქ შევხვდებით ან მესხეთში ან დინამოს ტრიბუნებზე ძალიან დიდი მადლობა ლაშას მობრძანებისათვის მომავალ შეხვედრაზე კარგად ბრძანდებოდეთ